Objektური კონკურსი და ვიღაცის არა კონკრეტულად ჩვენი კოლონიური თავმჯდომარის გადაწყვეტილება უნდა ნებისმიერ კონკურსში რომ გამარჯვო აქ და მე გარწმუნებ სააკაშვილი საქართველოში რა კონკურსს გიმეჩავდა რომ თუ მის გადასაწყვეტი იქნება მაისურაძე ვერ გამარჯვებს იმ კონკურსში. და გვაქვს იგივე მამარის ვაჭრობონა მამბავში საბჭოთა კავშირის დროს მართლაც ახალისებული იყო ეს საბჭოთა კავშირის სახელმწიფო იყო შენ შემოგივლი და იქ სახელმწიფო ინტერესი იყო სხვა ამბავი რომ სხვანაირი სახელმწიფო იყო თორე იქ იყო სახელმწიფო ინტერესი და აქ ყველაფერი პირიქით. კიდე რაიმე არის ესეთი და თქვენს გარშემო თუ არიან ესეთი გამომგონებლები, ვინც მარტო ფუნდამენტალურ აი ასე თქვა საქმიანობას ეწევა და უნდა რეალიზება თავისი გამოგონებით. Როგორ არის ბატონ დავით? მე ხლა აქ შეიძლება ისეთ თემებზე ვილაპარაკო. Აი პირობითაც მოთ ბაზარი მინდა წარმოედგინოთ. Ყველა ოჯახში სულ ცოტა ერთი ან ორი ეკრანი დღეს მაინც არის. მონიტორზეა საუბარი. Კომპიუტერის და ტელევიზორის ჩათვლით. Ესე იგი, თელი მსოფლიო დღეს მუშაობს იმაზე, რომ ეს მონიტორი გახადოს ნაკლებად ენერგოტევადი, იმიტომ რომ თელი კომპიუტერის ან ტელევიზორის ენერგიის დიდი ნაწილი მოდის მონიტორზე. თუ საქართველოში კომპიუტერი არავის არ გამოუგონებია და საერთოდ არც არის საჭირო კონდეს გამოგონება. Თუ რომელიმე ქართველი მოდის თქვა პირობითად, შეძლებს ისეთი მონიტორის გაკეთებას, რომელიც 10-20 და თუ 30% მინუს უფრო ნაკლებ ენერგოტევადი იქნება. Წარმოიდგინეთ, რამხელა ბაზარია და ავტომატურად გახსნილია მსოფლიოს ბაზარი, იმიტომ რომ ყველა ეს კომპანია მათ შორის გადაიღებს ამიტეს. გადაიღებს კი არა, ყველა ლიცენზიის აღება ჩამოვა. მე ამ პოზიციიდან მუშაობენ ამაზე ქართველები. მუშაობენ, ჩვენ მუშაობთ. თემო თქვენ მუშაობთ. დიახ, ჩვენ მუშაობთ და სხვა შორის კარგი რეზულტატები. ჩვენ ახლა მუშაობთ, რომ გავაკეთოთ რამდენიმე პიქსელი საჩვენებელი პიქსელი და მე გავაკეთებთ მის დაპატენტებას საჩვენებელი თუნდაც ერთი pikseli სავსელის დაპატენტება. ერთ კვირაში დაიწყება სერიულ წარმოებას. აბსოლუტურად გეთანხმებით. აბსოლუტურად გეთანხმებით. აი ასე მოფიქრალი ადამიანები საქართველოში ხართ ეგეთები კიდევ. ესეთები არიან, დიახ. მათ შორის ნანოტექნოლოგიების მუშაობენ პიროვნებები, მაგრამ რაღაცა კალებს საქართველოში ნანოტექნოლოგიები სერიოზულად მუშაობენ, დიახ. მაგრამ ძალიან ცოტა სერიოზულად არა. Ვისაც რაღაცაზე ხელი მიუწვდება, ვისაც შეუძლია რომ რაღაცა ნაწილი ექსპერიმენტის, თქვათ, მივლინების დროს იქ გააკეთოს. იმიტომ რომ აქ ვეღარ აკეთებს. აი ესეთ წვალებაში და ესე დავით არაბაში ვარ. და წარმოიდგინეთ, ესე იგი, მე რა პირობების დასმა შეუძლია გვაქვს, მე ხა მაგალითს რატომ ყვები, რომ კარგად დავანახო მოსახლეობას, მე რისი გაკეთება შეიძლება. ანუ იმ კომპანიებს, რომელსაც ყველას უნდა ამ ლიცენზიის ხილვა, მე ხომ შემიძლია უთხრა, რომ ეს ჰაი ტექნოლოგია მივაბა იმის წარმოებას და ეს წარმოება უკვე ერთობლივ, ანუ ჩემს მიერ გაუმჯობესებული კომპიუტერით დავიწყო. Აი მაშინ საქართველოს ბაზარზე იჭრება და ეს ამბობს რომ იცით რა, ეს უბრალოდ კომპიუტერი კი არ არის. ეს არის საქართველოში გაკეთებული აი ამ ტიპის მონიტორით. დღეს ძალიან დიდი მოთხოვნაა, მაგალითად ერთ-ერთი მიმართულება არის მინების ესე იგი ტემპერატურული გატარების შიდა და გარეთ ასე ხო ესე იგი ნახეთ როგორი მომენტია პრობლემაა მე თუ შევძლებ გავაკეთო მინა რომელიც ინფრაწითელს ხილებს გამოუშვებს თქვა იქიდან და მე როცა მომინდება იქიდან შემოატარებს და აქედან აღარ გაუშვებს აი ნუ ამაზეც მუშაობთ არის რაღაცა გლობალური პრობლემა ყოფილა საათამჯერ დღეს შუშებითა ფაქტურად ყველა შეიძლება და აბსოლუტურად გეთანხმებით აი ეს იდეა სააკაშვილს მოეწონება ხო შეაინტერესებს მაგრამ დარწმუნებული ვარ აინტერესებს დარწმუნებული რატო შუშები ეგერ არის შუშები მათვადი გამჭრალები შუშებია მაგრამ არ დაინტერესებულა ის ჩვენთან მათვადი ჩვენთან დიახ ეს იყო სწორედ რომელიც მონაზრული მათვადი გამჭრალების მენები ეს ხალხით რა არის ხალხმა რო იცოდეს და თქვენ კი ვიცით ეს არის დისტანციურად მათვადი მინა მარტივად უთხარით ხალხს დიახ, დისტანციურად მარტივად გიჭირავთ, რამეზეც გინებავთ, გაამოქებთ მინას, რამეზეც გინებავთ, რამაცილსაც გინდა. ესე იგი, და რამაცილსაც გინდა. და ეს კონდიციონერი ჩართვა არაა საჭირო. გარდა ამისა, დიახ, 60% მოუყევით, კაცო, რა ხშირთ ამ გამოგონებლებს. მარტივ ენით ხალხს მოუყევით. ხო, გარდა ამისა, ეს სითბური იზოლაცია ხდება და 70% ტემპერატურის ირეკლება. დაგროვილი მაქვს ან შიგნით. ესე იგი, ფაქტიურად აი ეს თქვენი გამოგონება რომ განსხელდეს ბეტონები აღარ იქნება საჭირო ეს უზარმაზარი დანახარჯები მშენებლობაში არ იქნება საჭირო თუ კი მისი სიმტკიცე იქნება ტყვია და გაუმტარი შუშის დონეზე ფაქტურად რევოლუცია იქნება მშენებლობაში განსწავლებული მაგას მუშაობაზე მაგაზე საჭირო გაგრძელება მუშაობის ანუ მე რაში ხარჯავენ ესენი ან ბოინგებს ვყიდულობენ და ბესტიაში მოკლეს ესელი და აგერ ას ევროპელების დაცვლილი ყოფილი 200 ტურისტი ჩასულა ბესტიაში სულ 100 მილიონი უკვე ჩაღრილია იქ დავით, მე შენს და უამრავი ჩვენთან რომ ვლაპარაკობთ, რამე შეიცვალა მიწა. არა, და 500 მილიონის გადაყრავდათ ბესტიაში. უნდა გავიგოთ რომ ლაპარაკი ამ ხალხს არ ესმის. არა, აი ამაზე დახარჯავენ. მართლა რევოლუციას მოახდენს შენები. არ დახარჯავენ, დავით. ამიტომ მიმართავთ საზოგადოებას რომ საუბარია იმაზე რომ ეს ხალხი რაც შეიძლება ნაკლები დანახარჯებით, მაგრამ დანაკარგებით, მაგრამ რაც შეიძლება ჯგარა უნდა მოვაცილოთ ქართულ ხელისუფლებას, თორე ესენი არ შეიწყვეტენ დამოკიდებულებას ბოლოს 7 წელი არ არის საკმარისი მაგისათვის. და თქვენ გულით მაგათმა არ იციან ამ შესახებ? არა მგონი არა. უბერმა, უკრაინის ტელეკომპანიამ უბერმა ეს ინფორმაცია გადმოსცა გაზეთებში და აი იმ ჟურნალებში იყო დაბეჭდი, რომელშიც ჩვენი ხელისუფლების იქაური ვიზიტები იყოს კაცო. ძალიან სურათებს შეხედავდნენ. შეუძლებელია ახლა ჟურნალისტს არ გადაეყო. მასმედიის ეს ნაწილი ნახედიებს თავის იმის სარეზერვო ფონდიდან. არ არის, რაზე ვიძახი? მათ არ აინტერესებს, მე დარწმუნებული ვარ, რომ არავინ არ იცის ხელისუფლებიდან, თუნდაც ეს პულტით მართვადი ვიტრინების არსებობის შესახებ. რა შეიძლება აი, გარბიან ჩვენი გამოგონებლები და ეს იდეის გენერატორები თუ რა შვებია, თავს იკლავენ თუ გალოდნენ თუ რა ხდება. სხვა შორის არც უმაგისობაა, იმიტომ რომ საერთოდ შემოქმედებით მოაზროვნე ადამიანები ცნობილია რომ როცა რეალიზებას ვერ აკეთებენ ძალიან მალე ლოცდებიან მისწრაფებულები არიან ლოთობისკენაც მისწრაფებული ხდებიან მე იმიტომ რომ ის რეალიზებას ვერ აკეთებს საკუთარი შესაძლებლობების მე ვფიქრობ იმედი მაქვს რომ ჩვენ რისით გვაგვინდოდა ისეთ ბატონო გვინდოდა იმის თქმა რომ მოსახლებამ დაიჯერს რომ საქართველოს პოტენციალურად მდიდარი სახელმწიფოა ის რომ საქართველოს ვერ შედგა ეს უბრალოდ დაფიქრებაა საჭირო. და ეს არ არის მარტო ბატონ ნოდარისა ჩვენი გადასაწყვეტი ან ეს ზოგადად ყველა ამოცანა. ეს არის ამოცანა რომელიც ჩვენთან ფორუმში მაგალითად ძალიან სერიოზულად განიხილება ეს საკითხები. როგორ შეიძლება ეკონომიკა ეწოს, რასის სწრაფით შეიძლება ეს ეკონომიკა წავიდეს მერე, როდესაც ხელისუფლება შეიცვლება, რა დარგებია პირველ რიგში. მართლა სერიოზულად ფიქრობთ ამ საკითხებზე და შემიძლია გითხრათ რომ აი შეჯერებულად მოწონებული ექსპერტების დონეზე გავლილი დეტალური ნაწილები ხო ის რაც მაგალითად გამოქვეყნდა იქ წერია ძალიან ცოტა ნაწილი მხოლოდ საინფორმაციო ხასიათი უფრო აქვს სიღრმისეულად ეს ყველაფერი გავლილი ხო თქვენ წეგამ ძალიან რა საქმე მაქვს მე პოლიტიკაში აი 20 წელი როდესაც ადამიანი იწვალება აი ამ ბაზაზე როდესაც არაერთხელ დაკარგავ ქონებას როდესაც ნახავ რომ თუ მაპატიოს მაყურებელმა თუ წახრა არ შეგიძლია შენი ბიზნესი ვერ განვითარდება ამან გამაკეთებინა ამან გადამადგმეინა მეისნაბიჯზე ჩემნაირი ძალიან ბევრია იგივე ბატონ ნოდარ ჯავახიშვილი ახლა და აი სხვა საქმეს უნდა ვაკეთებდეთ მაგრამ მივხვდით რომ ამ ჯერ უნდა ეს შეცვალო რომ მე შესაძლებლობების რეალიზება გააკეთო ან უნდა რაღაც წახილებას იყო ესეთი გამომგონებელი ვერ მოევლება იმიტომ რომ მეფის რუსეთია და მეფის მოკლას აპირებდა მიხედეთ თქვენ საქმეს დამერწმუნეთ ამეთი მოგხედავთ მე მართლა წდება გული ნოდარ აი ერთი ახლა არ მინდა სახელი და გვარის თქვა მოძრავის რეკონიროა აი ქუჩებში რამ პრიმიტიული რაღაცებია დედაქალაქში ეს ადამიანი ისე 3 წელი მუშაობდა და დროს გაუსწრო 2-3 წელი გაუსწრო იმას რაც ესე ვთქვათ აი თუნდაც ევროპაში იყო. აქ აი ძირს ირჩენდა თავს. ეხლა საწარმოა გახსნილი მოსკოვში. 70 კაცი ყავს შტატში. 60000 შეკვეთაა აღებული ამას. აი ავტობუსებზე რა წარწერები როგორ ეს არის? ხო მოძრავის ტრიკონიკია მაგას. აი ქვის ხანაა რა ჩვენთან არის ავტობუსებზე. ფერადებიან ნებისმიერი ასორო სხვადასხვა ფერად კეთდება და ცოტა არის ახლა ამასინაზე გასვე იმაზე იყო წლის თავზე ჩამოსული მელაპარაკა არ მინდაო რა რუსეთში რაღაც აქ მინდაო და ხო გახსოვს არავის არ აინტერესებს დავით რუსეთში კი არა ევროპაშიც და ამერიკაში ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის წასული განსაკუთრებით ფიზიკოსები გენიოსები არიან წასულები და იძულებულები არიან იქ ამერიკის ეკონომიკაში ექნენ არც ეს არ უხარია იქ ყოფნა რომ იწოდები Çeni problema ağda. Çe padana eriva trela Rusები da 9 milyonია თურმე იმას სილიკონავა იმაში, მაგრამ ჩვეა ტრაგედიაა, რომ გონიერი ხალხი კარგი საქედაა. Ტრაგედიას კატასტროფამდე მეგვიყო. ეს ხო სპეციალურად შექმნილი სიტუაციაა, რომ საქართველოს წავიდეს პირველ რიგში ჭკვიანი ხალხი, ღირსეული ხალხი, იმიტომ რომ უღირსოები გაუნათმობები ჭირდება და იმიტომ რომ ოფიციალები უნდა გწოდებულები. მე ამ იმას რა ქვია სპეციალურებს შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ, მაგრამ ამათ იდეაში საქართველო რა უნდა იყოს, ეს ხალხი საჭიროა. ღირსეული, მეცნიერი და პირველ კაცი არ ჭირდება თამათ. ჩემოთებო მე მინდა რომ პატენტთან დაკავშირებით ვისაუბროთ და მე მივაწოდოთ საზოგადოება ჩვენ რისთვის დავიწყეთ. აი პატენტის აღების, თქვა, საერთაშორისო პატენტის დაპატენტების პროცედურა რამდენად რთულია და რა უბედურება ეს გამომგონებლისთვის თვითეულის და ეს მან შეუძლია როგორღაც გაამარტივოს. მან როგორ არის ის საქმე ცუდად წესით არ არის, მაგრამ თუ შევადარებთ საქართველოს მოსახლეობის დღეს ცხოვრების დონეს, მაშინ ძალიან რთული პრობლემაა. საქართველოში პატენტის შენახვა, წლიური შენახვა იყო დაახლოებით 10 ლარი, ეხლა ცოტა მოიმატა, მე მგონი 63 დოლარი გახდა ეხლა ახალი ცვლილებებით. Ცოტა მოუმატე 10 ლარი და 63 დოლარი კარგი საწოლია. ეს ფიზიკური პირისთვის მაგრამ საერთაშორისო განაცხადი რომ გააკეთოს საქართველოს მოქალაქემ აი ესეთ სერიოზულ გამოგონებაზე ესე იგი სულ ცოტა 5000 დოლარი გინდა თავიდან. ეს მაინც გადაიხადო სახელმწიფო. სხვათაშორის აი მე მინდოდა გამეგრძელებინა, მაგრამ ეხლა ვიტყვი. ქვეყნების უმრავლესობა, გამიტარებული ყველა ორიენტირებული ამაზე, ხო? აი ნახეთ იქ რა სისტემები მოქმედებს. დამართულია. როგორ გეკადრება? ეხმარება სხვადასხვა ქვეყანაში, მაგრამ სულ ყველგან არის უპირველესი პრიორიტეტი. ზოგან მთლიანად იღებს სახელმწიფო, ზოგან ნაწილობრივ იღებს. უნივერსიტეტები, ჩვენთან გამომწელეთ ეს უნივერსიტეტები და მეცნიერები არიან, რა. ნებისმიერი წამყვანი ქვეყნის უნივერსიტეტები, ეს არის უპირველეს ყოვლისა უდიდესი კვლევითი ცენტრები. და მათ აქვს პირდაპირ შექმნილი ესეთი სიტუაცია, რომ თქვა კვლევარმა რაღაცა შექმნა, მაგრამ ბოლომდე იმას არ აქვს შესაძლებელი მიიყვანოს. იმათ ლაბორატორიაში ეს უნივერსიტეტი დაკავდება ამით, მიიყვანენ ამ გამოკვლევას ბოლომდე და სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა. შეიძლება წელში ჩაუძდეს. ერთობლივი პატენტი 15%. წარმოიდგინეთ, თქვა, რომ აი მოგამაგრებენ სპეციალისტებს უნივერსიტეტიდან, რომელზეც უნივერსიტეტი უხდის ფულს. შენ არაფერი არ გჭირდება და შენთან 6 თვე იმუშავებს, იმას შტატი ექნება იქ დარჩება, შენთან იმუშავებს. ბევრი, ძალიან ბევრი შეცდომა რეალური. აბსოლუტურად. აქ მდგომარეობაა, თემური. აქ ორცი თემურ და მე შემოგვი დეტალებზე ელაპარაკე. ეცე რა ელაპარაკობდით ჩვენ 30 მილიონზე და რაღაცა. ხო. ცივილიზებულ სოფლიოში უკვე სტანდარტია, რომ მინიმუმ 3% მთლიანი შიდა პროდუქტისა უნდა დაიხარჯოს მეცნიერებაში. აი, ამდენია, რა. რა, ეს არ გაგიკვირდეს, დავით. იმიტომ რომ 3% მილიონი მინიმუმ საქართველოში უნდა იხარჯოს. ეს 3% არც არაფერი არ არის. ძალიან ცოტაა და რატო? თქვა ევროკავშირში სახელმწიფოები ხდებიან 3%-ს მეცნიერებაში. 57% საკუთარი ხარჯებისა კერძო სექტორი კვლევაში. 57 ევროპაში და ევროკავშირში შეწუხებულები არიან, ამერიკელებს ჩამორჩნენ საკმაოდ ამ საკითხში. ამერიკაში 68%-ია. ამიტომ შედეგები ამერიკას გაცილებით მეტი აქვს და ევროკავშირში წლებია უკვე ბოლო 2-3 წელია ჩამორჩით. იმიტომ რომ იციან რომ ეს ჩამორჩენა გადავა ყველა სფეროში და როგორ ამოკაჩუნეს. 68% წარმოიდგინე ამერიკის ბიზნესის ხარჯებისა, რო წავა ინოვაციაზე. ეს 3%-თან შედარებით წარმოუდგენლად დიდი თანხაა. მოდი და ვინმეს ღომი გამოუცხადოთ და დავნებდეთ. ესე უპატრონობა არის. და ესა თემო იმა ნოდარებ რა თქვა. მინიმუმ 240 მილიონი უნდა მიდიოდეს ამას და 30 მიდის. რა არის 30? არაფერი არ არის. თუ გინდა რომ ქვეყანა იყოს მდიდარი, ეს ამაში უნდა წავიდეს თანხები. თემო, მაბატონო, ეს 30 რა არის, იცი?